გიხმის მასივში დოდო გუგეშაშვილის საცხოვრებელი ბინის კარი დალუქულია იმ ადგილზე, სადაც გუშინ მკვლელობა და დაჭრა მოხდა. სამართალდამცველებს უკვე დასრულებული აქვს სამძებრო და საგამოძიებო სამუშაოები. საგამოძიებო სამუშაოები დასრულებულია ასევე საცხოვრებელი კორპუსის მიმდებარე და გიხმის ტყე პარკში. რაც შეეხება მეზობლების ნაწილს, ისინი ჟურნალისტებთან კონტაქტს დღეს თავს არიდებენ, თუმცა რამდენიმე მათგანი კვლავ იხსენებს გუშინ მომხდარ ფაქტს. მეზობლები ამბობენ, რომ შემთხვევის დროს გაიგეს ხმაური, თუმცა გასროლის ხმა არ გაუგიათ. ამასთან მეზობლების ინფორმაციით ისინი სამართალდამცველებმა წუხალ დაკითხეს. რომ მოვედი აქ პატრული სასწრაფო, ვერაფერი ვერ გავიგე და მერე ბოლო-ბოლო მე-11 სართულის მეზობელმა თქვა, რომ გუგეშაშვილის ოჯახში შეიჭრნენო, ეს როლესო შვილი მოკვდაო და ეს ქალბატონი დაჭრილი იყო. მარტო ის ვიცი, რომ ძალიან წყნარი შვიდი ოჯახი იყო და საერთოდ არასოდეს გაგვიგია მისგან ან ჭუბი ან ყვირილი რამე, არასოდეს.